საღამშობის 17:23 წუთი უსმენთ არდეი დარდოს და ეთერში რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად დღეს გვესტუმრა კომპოზიტორ შემსრულებელი საოცარი კომპოზიტორი ასე ვიტყოდი მე ჯუმბერ ამანათაშვილი მოგესალმებით საღამშობის თქვენი ხმა ესე იგი არ გვესმის, აი გონი ახლა მოგვარდება ეს პრობლემა კი. აა მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს და მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ, ძალიან მიხარია რომ ერთი კერ ორი სიმღერით მოხვედით დღეს. კი. მაგრამ ჯერ პირველ რიგში მაინტერესებს როგორ ხართ? კარგად ვარ. როგორ დაიწყო ეს წელი თქვენთვის? რა სიახლეები დაიწყო? პრინციპში დაიწყო იმით რომ რაღაცა ჯერ ორი თვეა გას სული და უკვე ორი სიმღერა არის ახალი, ხო? კი, და პარალელურად იწერება კიდე დანარჩენებიც. დანარჩენებიც. ძალიან კარგი. და თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება ხოლმე? ანუ არის რაღაცა ძველი სიმღერები, რომელსაც თქვენ გადმოიღებთ, ახლებურ ვერსიებს აკეთებთ? არა, ჩემთვის მე მხოლოდ ახალს. თუ ძირითადად უფრო ახალ სიმღერები გიყვარით? ახალს. კი, აბა რა, ყოველთვის ახალი. და ეს სიმღერები ეძღვნება თუ არა ვინმეს? აი რიგით პირველი სიმღერა ჩვენ უნდა მოვისმინოთ, საით მივყავარ ჩემს გზას, ხო? დიახ, რა საკუთრებაა. ძალიან საინტერესო სახელწოდება აქვს. კი, ეს სიმღერა დაიწერა 1991 წელს, ძალიან ადრინდელი სიმღერა. არანჟირების ავტორი გახლავთ გია მაჭარაშვილი, ლექსის ავტორი. თქვენ გეკუთვნით რა მდგომარეობა იყო თქვენ ცხოვრებაში რა იმსგავსი ლექსი დაიწერა და მსგავსი სიმღერა? ნუ იმ მომენტში მე ეხა ნამდვილად აღარ მახსოვს ვინ მიყვარდა მაგ წელს, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ვიღაცები. ოხ, ეს მერწყულები ხო? თქვენც მერწყულებს ძანდებით. კი. ძალიან ბევრი გატაცებები მაქვს და როგორც ჩანს არ შემხვედრი ალბათ ის პირობა. ჯერ კიდევ არ მოსულა, ანუ თქვენ ცხოვრებაში? არა. ეთყობა არ შემხვედრია ეს პიროვნება, ვინც ყველას დამავიწყებს. აა, ესეთი ადამიანი ჯერჯერობით არ არის. ხო, მაგრამ გატაცება მაქვს. ესეთი ადამიანი არც დაბადებულა. როგორ? მე ვფიქრობ, მერწყულებისთვის მსგავსი ადამიანი არც დაბადებულა. რომ ყველა დაგვამიწყებს. სადღაც ხო დადის, სადღაც და დადის, შენი მეორე ნახევარი დადის სადღაც. მაგრამ ეს გაგატაცებები ძალიან ბევრი არის და ძალიან მიყვარს თითოული ეს ჩემი გატაცება. თითოეული თქვენი ისტორია, ისტორია. კი, არავისთან არაფერს არ უნანობ. არავისთან არაფერს. სა პრინციპში არაფერი არ უნდა ვინანოთ, იმიტომ ეს არის ჩვენი ცხოვრება, ჩვენი გამგლილი გზა, ხო მასია. კი, გასაკვირველია. მე სიყვარულით ცხოვრობ და გავცემ ამ სიყვარულს. და ალბათ ჯობია რომ დღევანდელი დღით ვიცხოვროთ, ხო? წარსული თავისთავად უნდა გვახსოვდეს, მაგრამ დღევანდელი დღით უნდა ვიცხოვროთ და გვახსოვდეს კიდევ მომავალი. მაგრამ მომავალს კი გეგმა, მაგრამ მაინც არის ხო იქნება თუ არა. კი, რასაკვირველია, დღევანდელი დღით ჯობია ყოფნა, მეტუმეტეს დღევანდელ არაპროგნოზირებად სიტუაცია სამყაროში. ხო. აა, ესე იგი, ლექსი თქვენ გეკუთვნით, მუსიკა თქვენ გეკუთვნით. ჩაიწერა ბატონ მერაბ მამულაშვილის სტუდიაში, მე მას ძალიან დიდ მადლობას უხდი ასეთი თანადგომისთვის. და, არ ვიცი, მაშინ რა გრძნობები მქონდა, რა გრძნობებიც მქონდა და ვისადმიც მქონდა ეს გრძნობა, ამ სიმღერაში არის ჩაქსოვილი, ეგრე ვთქვა. მაშინ მოვისმინოთ ეს სიმღერა ახლა და შემდეგ ჩართვაში უკვე ვისაუბროთ თქვენ საომალო გეგმებზეც და თავისთავად კიდევ ერთ სიმღერას დავაპრემიერებთ დღეს გადაცემის ფარგლებში, ანუ საერთო ჯამში ორი სიმღერით გვესტუმრეთ და ძალიან მიხარია რომ ორივე სიმღერა დღეს რადიო დუეტში დაპრემიერდება ჩვენი მსმენელისთვის, მსმენელისთვის, რომელსაც ძალიან უყვარს თქვენი შემოქმედება. ძალიან დიდი მადლობა. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. საით მიყვარ ჩემს გზას, საით ფობებ სიყვარულს, გეკითხებით მე ჩემო კეთილებო, გეკითხებით მე ჩემო წლებებო,
გეკითხებით მე ჩემ მოკედალებო გეკითხებით მე ჩემო ძლებო ბედი თავს მე არ მანებებს შორეულ ქვეყნებში კვლავ მიხმობს თითქოს მე ძახის ის სიყვარული თითქოს იქ იყოს ჩემი ერთგული თითქოს მე ძახის ის სიყვარული თითქოს იქ იყოს ჩემი თითქოს მე ძახის ის სიყვარული თითქოს იქ იყოს ჩემი ერთგული და თუ ოცნება არ მიხდება უპასუ ხოდა კითხავაც დამრჩება სევდას დავატოვე შორეულ მხარეს და ჩემს ნუგეშა გზებს დავიტოვე სევდას დავატოვე შორეულ მხარეს და ჩემს ნუგეშა გზებს დავიტოვე საით მე ვახვარ ჩემს გზას საით ტომე სიყვარული არ დაიდარდოს ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი. დიდი მადლობა რიგის პირველი სიმღერისთვის. ძალიან ლამაზი სიმღერა, ძალიან ლამაზი მელოდია არის და ნუ ზოგადად თქვენი ხელწერა ყოველთვის განსხვავდება სხვა ავტორებისგან. მიხარია რომ მოგეწონა. იმიტომ ყოველთვის გამორჩეულია თქვენი სიმღერები. თქვენებური სიმღერები გაქვთ, რომელიც ნამდვილად არ გავს სხვის შემოქმედებას და ეს არის ძალიან მაგარი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან. Да პირიქით მადლობა თქვენ და სხვათა ჩვენ ახლა ეთერს მიყვა პარიზებს საუბრობდით და მე როგორც ვიცი თქვენ საკუთ ბერს მოგზაურობდით და არის საუბრისას არბრუკენში იქიდან პარიზი 4 საათი იყო და იქ ვიყავი და ძირითადად ორჯერ ვარ ნამყოფი პარიზში. თემსავით. Ну, ძირითადად მე ორჯერ. Да и мне интересно, что когда იგიწოდოთ ეს მოგზაურობა, თუ არის ისეთ სიმღერები ზოგადად თქვენ შემოქმედებაში, რომელიც არა საქართველოში დაიწერა თუნდაც. იქ ყოფნის დროს ეხლა არ მახსენდება ეს. ეხლა ამ მომენტში შეიძლება რაღაცა იყო, მაგრამ ეხლა ვერ მიხსენებ მაგას. ვერ მიხსენებ. და იქ ქვეყანა, რომელიც ყველაზე მეტად მოგეწონათ? პარიზი. გიშდები. აი ასეთი შეგრძნება სერია ხონდომ. ასეთი შეჩემთვის სერია. ალბათ ბევრისთვის. არ ვიცი, მაგრამ ასე მგონია, რომ ვითომ მანდ დავიბადე, ვიცნობ ამ ქალაქს და რაღაცა ჩემი მგონია. Ну, გიშდები პარიზზე, ისე მიყვარს. რაღაცა ფანტასტიკური ქალაქი არის და მეტმეტეს ღამის პარიზი. კი, გეთახმები. იქ ეიფელის კოშკზეც არის. ეიფელა, მე შევეძახე. ხო და იქ იმ დღეს ძალიან ქარი იყო და იქ კენწეროში არა გვიშვეს. სოთი შორის მეც ვერ ამახსენე კენწერო. რესტორანი არის. მეორე სასულზე. შუაში რესტორანი, სადაც არის, იქამდე ვიყავი და იქიდან გადმოვხედე და რა ბედნიერი ვიყავი და. მე სოთი შორის ვიდეოები ავტორთან კიდე, რომ ბედნიერი ვარ. გინდა არ გინდა ეს რაღაცა ბედნიერებას ასხივებ მაინც ადამიანი. აი რა თქმა უნდა პრობლემა ქონდა. ძალიან მითუმეტეს პირველად რომ ვიყავი, ესე იგი დაშოკილი ვიყავი, აი ნამდვილად შოკში ვიყავი.
ფანტასტიკური ქალაქი არის. და იცხოვრებდით ალბათ, ხო? კი, სიამოვნებით. თუმცა მაინც როცა სამოგზაუროთ მიდიხარ, ალბათ მასე უფრო სხვა არის და უფრო კარგია. კი, ისე არა, საცხოვრებლათაც რატო უარსა. Да, რატომ არა ხო? Eiffel-თან ახლოს. ჩემი ბური სახელი აქვს Eiffel-ს. და სხვათა შორის იქ პარიზში ყოფნის დროს მე პერლაშეს სასაფლაოზე წავედი და აი ჩემი კუმირი ვინც არის Edith Piaf-ი და ჩემი ფოტოაპარატით ასე კითხვით მივაგენი ამ სასაფლაოს და გადავიღე ფოტოაპარატით Edith Piaf-ის საფლავი ახლოს ვიყავი იქ მასთან ხო და ესე იგი სულ ცახცახებდი ისე ნერვიულობდი რომ ესე იგი ნუ აქ არის დაკრძალული სოფლიო ლეგენდა და აი ბავშვობაში რომ ვეტრფოდი და მთელი ცხოვრება რომ ვეტრფი და სულ ტელევიზორში ხედავდი აი ეგერ არის და კიდევ მარია კალასის იქ დამწვარი არის მისი ნეშთი იქ სარდაფში კიდევ შოპენის და ივ მონტანის მსახიობის და მომღერლის ივ მონტანის საფლავზე იმდენი ყვავილები იყო იმდენი ყვავილები და აი ასე ეს რომელი წლებია ეს დაახლოებით თუ არ ვცდები 80 ჩო აღარ მახსოვს ზუსტად, მაგრამ 90-ს გადაცილებული იყო უკვე. მაშინ მეორეთ რომ ვიყავი წასული, მაშინ გადავიღე ეს ფოტოები. ასე კი მოახერხეთ მარტო ყველაფერს. მარტო თან ენა არ ვიცოდი მე გერმანულად ვიკითხე. ძალიან რთული ენაა, ჩემთვის პირადად რთული ენაა. ხო, ალბათ, მაგრამ გერმანულად რო ვიკითხე ძალიანაც არის სიამოვნად, მაგრამ ხო, არ უყვარს ხო ენა. არ უყვარს და მარტო მაინც როგორ მივაგენი, აი ვერ წარმო. არა, თუ მოიგე რომ გინდა ადამიანს წარმოგიდგენ და თან რამხელა სასაფლაოა, იცი, აი შეიძლება გადაიღო. და თქვენი ტიპოვეთ ესე იგი. სუ ვიპოვე, ხან მკითხულობდი, ხან უხსნიდი. მე ქართულს ვერ პოულობდა, თქვენ თუ იგიპოვე გერმანულად. კი, ეს ყველაფერი მოვაკეთე და კარგია თქვენი მოგონებები, მოკლედ. კი, აბა საკვირველია, როცა გიყვარს ადამიანი, მისი შემოქმედებაზე გიჟდები და კუმირია, სულ სხვა გრძნობა არის, იცი, სულ სხვა. და ეს ემოცია ალბათ მთელი ცხოვრება გემახსოვრება. მთელი ცხოვრება, აბარა. დღესაც, აი, მე ყოველ დღე, აი, თუ დამიჯერებ, მე რო არ მოვისმინო პიაფის სიმღერა, ნატ კინგ კოლის სიმღერა, შანსი არ არის. აუცილებლად ჩავრთავ და აუცილებლად ვისმენ. აი როცა რაღაცას ვაკეთებ და მირჩევნია რომ ეს მუსიკა მესმოდეს. ამათი შესრულება მესმოდეს. ძალიან კარგი. მშვენიერი. ესე იგი ყოველ დღე ვცდილობთ რომ სწორედ აი ამ მათი შემოქმედებით შეიქმნათ განწყობა. ის რაც ყველაზე მეტად გიყვარს. ძალიან. ყოველთვის უნდა მოусმინო კარგ მუსიკას და კარგ შემსრულებელს თაკო. ყოველთვის. ყოველთვის მავნეს არ უნდა მოუსმინო. მავნე არ უნდა, მაგრამ ბევრია მავნე. არა, მავნე არა. თან მავნეც რო უყვარს ხალხს, ზოგჯერ გიწევს რომ თავადაც იმღერო მავნეები. რა შეიძლება გულწრფელი ვიქნები. რა შეიძლება კიდევ ერთი სიმღერა არ გამამხელენ. ჩემი თვალები. და ესეც ვიცი რომ ახალი სიმღერაა. ესეც ახალი სიმღერა, თუმცა ეს და როგორი ისტორია აქვს? ეხლა მე კი, დაახლოებით ეს 2000 წელს არის დაწერილი. არანჟირების ავტორი მე პირადად გახლავარ. ოჰო, საინტერესო. და ჩაიწერა ბადრი ფილიშვილის სტუდიაში, მას ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. სიტყვებიც ჩემი გახლავთ. საერთოდ ჩემი პრინციპი როგორ არის, იცით, სიყვარულში? მე უფრო ვმალავ სიყვარულს. ვმალავ. აი შეიძლება სადაც ვტრიალებ, ჩემს ირგვლივ არ ვიცი, უამრავი ადამიანი ტრიალებს და შეიძლება ახალი ნაცნობებიც გაჩნდნენ, მაგრამ თუ მე გამიჩნდა სიმპათია ვიღაცისადმი, აი მომენტალურად ვგრძნობ, რომ ეს ადამიანი მიზიდავს და ძალიან მომეწონა. მას კი არ მივარდები და კი არ უხსნის სიყვარულს, შანსი არ არის. მე მომდივარ და აი ეს გრძნობა ხომ აქვს?
და ვჯდები ინსტრუმენტთან, მე მაშინ ხომ მითქვია რომ მე წერ სიმღერას მხოლოდ მაშინ როცა შეყვარებული ვარ და აი ეს გრძნობა მაწერინებს. ჩვენ გვინდა რომ შეყვარებული ვარ. დასულ ვარ, ქრონიკულად ვარ, აბა რა, სამკურნალოა. ხო არა, მერწყულები, მე პირადად ეხა თქვენ როგორ გეკანდებათ, მაგრამ მე ფიქრობ რომ მე ვარ სამკურნალო. მანა კაი გრძნობა არის, იცი და აი ეს გრძნობა მაწერინებს აი ამ სიმღერას და სწორედაც ვისაც ანუ თქვენ ვერ გამოხატავთ ამ ადამიანის ამ პიროვნების მიმართ წერთ სიმღერას. როგორ? ანუ თქვენ ვერ გამოხატავთ პირადად იმ ადამიანთან იმ რაღაცა გარკვეულ ემოციებს და სიმპათიებს, ხო, როგორც მე მივხვდი. სიმღერით ვიტყვი ჩემს სათქმელს და თუ მიხვდება, ალბათ მიხვდება, მაგრამ იცი კიდე რა დავაფიქსირეთ აკო, რომ სიყვარულს არ ჭირდება ახსნა ის იგრძნობა. რაღაცა უხილავი ძაფები გადის ენერგეტიკა, აი რაღაცა რომ საუბრობ იმ პიროვნებასთან, ვინც რაღაცა განსაკუთრებული ადგილი უკავია შენს გულში და მოგწონს შენ ისა, აი ეს უხილავი ძაფები რომ არის, იგრძნობა, რა ვგრძნობ? მე ვფიქრობ რომ ისაც გრძნობს ამას. უსიტყვოდ. კი. უსიტყვოდ იგრძნობა, არა აუცილებელი რომ რაღაცა აუხსნა სიყვარული. იგრძნობა. მე ასეთი დასკვნა გავაკეთე. მაგრამ ნუ ახლა ეს პიროვნება ალბათ იგრძნობს, ახლა ალბათ იმედია თუ რომ იყოს თავისთვის. ანუ ეს ინფერა ვისაც ეწყნება. კი. მე მგონი რომ იცის. მე მგონი რომ იცის. კი, იმიტომ რომ იცი რა არის, აი თვალები მაინც ყიდის ადამიანს მაინც. კი. ხო, რაღაცნაირად გიფჭყიალებს თვალები და რაღაცნაირად იმაშება, მაგრამ რა кай გრძნობაა რა ესა. კი, ნამდვილად. რა კარგია რომ აი ეს სიყვარულის გრძნობა ნუ მაქვს. რომ არა სიყვარული, ნამდვილად არ იქნება თქვენ შეფოქმედება. ეხლა როგორც ყველაფერი იწება სიყვარულით. საერთოდ მე მგონი მთელი ადამიანის არსებობის აზრი არის იმაში, რომ სიყვარულში ვიყოთ და სიყვარული გავცეთ. ეს არ არის ძნელი. ეს ძალიან მარტივია. ძალიან მარტივი არ არის ძნელი. სიყვარულით იცხოვრო. და გასცე სიყვარული. ცოტა ნაკლებია სიყვარული, ალბათ ამეთახვებით, ზოგადად რომ ვისაუბროთ სიყვარულზე, უფრო მეტი აგრესია არსებობს, მე ვფიქრობ, ვიდრე სიყვარული და სითბო. მაგრამ ეგ კი არსებობს, მაგრამ ყოველთვის მე ადამიანში ხე მინდა დავინახო პოზიტიური, იმიტომ რომ იმ მინუს დროთა განმავლობაში ისე თვითონაც კი მიჩვენებს. მაგრამ მე ვცდილობ რომ პოზიტიური დავინახო და კარგი დავინახო. ეს უფრო მარტივიც არის ცხოვრება ნამდვილად. კი. და თუ რაღაცა შევამჩნიერო, რაღაცა ზღარს გადმოდის და რაღაცა დავემშვიდობები, როგორ იცი, რა გაუღიმებ და გაუშვებ და კარგად იყავი. ისე რომ ვერც იგრძნობს. მე ძალიან მარტივად შემიძლია დავემშვიდო. მარტივად და დიპლომატიურად. კი, აუცილებლად. ისე რომ მას ეცოდინება რომ ну ჯუმბერისთან ისევ კარგად ავარ, ახლოს ავარ, მაგრამ ამ დროს უკვე ის უკვე ისტორიასა ის უკვე შორს იქნება. ისტორიას უკვე მიბარებული იქნება წერეც საზემო ვითარება. და რეპს ბალაპარაკებ თავულა. არა, საინტერესოა, ინტერესო საუბარ იმაზე, არანჟირება ტექსტი აგდეთ. ხო, აი ცოტა ესე გავიხსნათ, ხო? ეხა ცოტა გვინო რომ დამალევინო. და ყოველ შემდეგ მოსვლაზე მე ღვინოს დაგახვედრებთ. ერთად დავლიოთ და ვეც უფრო გულწრფელად ვისაუბრებ. კი, ხსნის სხვათა შორის ღვინო. რასაც ფიქრობს ადამიანი, თუ გინდა რომ გაიგო მისი ნაღდი აზრი, მართლა უნდა დაალევინო და ცოტა ხანში სუაჭიკჭიკდება. მართლა. თქვენ რამდენად ხშირად მირთმევთ ხოლმე? თუნდაც ცოტა მე ყველა მისის რომ მე მიყვარს წითელი ღვინო, ცოტა მოტკბო ხვანჭკარა, ხო? ხო, აი ცოტა შამპანი. ნახევრად ტკბილი. ხო, ნახევრად ტკბილი და ცოტა შამპანიურის გემო რომ აქვს ოდნავ, მაგრამ ბევრს არ სვამ. ცოტა. ყოველდღიურად ხო, ძა ნორმალურია. ერთი ჭიქა თუნდაც. კი. უნ წითელი და აი რაღაცა. თეთრი ღვინო არ გეყვარ? საერთოდ არ სვამ მე.
ხო არა საერთოდ არ ვსვამ მაგრამ აი ციტილი გუნუმ სიამოვნებს ანუ ერთი ჭიქა ციტილი გუნუმ საკმარისია რომ უკვე გამზადებული ვარ ანუ შეგვეთა მიღებულია შემდეგისთვის დაგხვდები გამზადებული ვარ სიყვარულის ნახევრად თბილი და ეხლა გორა შეიძლება გადავინოსოთ სტუდიის თემაზე ანუ თქვენ გეკუთვნით არანჟირება არანჟირება ჩემი გაკეთებულია პირადად როგორც აღნიშნეთ მუსიკა ტექსტი და სტუდია სტუდია ბადრი ფილიშვილის სტუდიაში ჩაიწერა და კარგი და სამომავლო გეგმებზეც ვისაუბროთ. სამომავლო გეგმებზე იცი როგორ ვიტყვი. აი აღარ საუბრობ სამომავლო გეგმებზე, მხოლოდ იმიტომ რომ ჯობია რომ გავაკეთო საქმე და მერე დავინახო. ჯერ გადავხდე და მერე თქვა ხო ჰოპლა, ხო ნამდვილად მართლა ჯობია. მაგრამ ჩემი უახლოესი გეგმები ის არის რომ აი ნაბიჯ, აი როგორც მოვიტანე დღეს ორი ახალი სიმღერა, კიდევ ახალი სიმღერები ჩავწერო და მერე დრო მოვარ და მერე სხვა საქმეც კი იქნება. ჯერჯერობით ეს გავაკეთო ახალი სიმღერები და აღმოვაჩინო ახალი ნიჭიერი თაობა მოდის თაობა და მე თან ვიყავი. იცი როგორ ვეძებ? აი მართლა რამის სანთლით ვეძებ. რა კარგია რომ ეხა ინტერნეტში დებენ ხოლმე თავიანთ ნამღერებს და თქვათ ვისაც არ აქვს საშუალება ტელევიზით გამოჩნდეს ან რაღაცა და მე იცი ისეთი ყურადღები თუსმენ, მე მინდა მათ გასაგონა თქვა რომ დადეთ ვიდეოები, ხო შეიძლება ვიღაცაზე გავგიჟდე და გადავირიო და დაგიკავშირდებით, მოვზევნით ჩვენს კოორდინატებს აუცილებლად და მოგიწვევთ ახალ სიმღერაში. და იცი და მაინტერესებს ამ და ძალიან ბევრი სიმღერა აქვს ნანი ბრეკვაძეს თქვენი ეკა მამალაძეს. ხომ არი გეგმება აი საომალოთ რაღაცა სიახლეები თქვენი ერთობლივი ასე ერთობლივი აი როგორ გითხრა ახალი სიმღერა არის უკვე და არანჟირების პროცესში არის ეს სიმღერა ტექსტი ასე ძალიან კარგი აი მაინც გამომწყვეტ ვინის გარეშე კი და მე მინდა ვისურვო და ვუსურვო ყველა მომღერალს ძალიან კარგია რომ მღერიან ცნობილ პოპულარულ სიმღერებს თავიანთ რეპერტუარში მაგრამ ახალი შექმნან ახალი იმუშავონ კომპოზიტორებთან და ახალი რომლებიც სპეციალურად მათთვის დაიწერება და პირველი მსმენელები პირველად თქვენგან გაიგებენ თქვენგან ისე კი არა რომ აი მღერი ხარ ცნობილს და ეს ხომ ამ სიმღერას ხო ის მღერის მე ფიქრობ რომ მომღერლები თვლიან მუსიკოსები რომ ეს მარტივია სხვა სიმღერას რომ იღვე იმღერები ის უფრო მარტივად გახიტდება და ჯერ ერთი რომ ფინანსების არჩევის ეშინიათ ნუ ზოგი მიზეზებს რომ ფინანსები არ აქვთ ის რომ ახალი სიმღერა შეიძინონ და არ ეჭირება არა საქმე იმაშია თაკო რომ შენ რომ იმღერო უკვე ცნობილი სიმღერა მაინც ავტორს უნდა დაეკითხო. ა, კი ბატონო, გეთახვებით, კი. სანერთ ვეღარ ჩაწერდა. მაგრამ მაინც გასვოდება მე მგონი თანხები, ხო, მაგ შემთხვევაში. რასაკვირველია, რასაკვირველია, მაგრამ ასე არის, მე როცა ვაკეთებდი და ვაკეთებ დღესაც არანჟირებებს, მე სულ ჩემი თანხებით ვაკეთებ. მე სპონსორი არ მყავს, ნეტა მყავდეს. კარგი. სულ ჩემი ჯიბიდან მიდის ეს ყველაფერი და საკმაოდ დიდი სიამოვნებაა ესა. აი ხო რაღაცა 2-3 წუთი მოისმენ სიმღერას, მაგრამ ძალიან დიდი თანხები შეგდება და ამიტომ მე ვურჩევდი, ნუ რას ვიზავთ, ასე არის, ხო? რას ვიზავ, ხო? ამიტომ მე ვურჩევ, რომ მაინც მოძებნონ თავიანთი კომპოზიტორები და სპეციალურად მათთვის დაიწეროს ახალი სიმღერები და დიდი ბედნიერება. რასაკვირველია და შენი შემოქმედება გეკნება. შენი შემოქმედება, შენი აზროვნება, გემოვნება მუსიკა. ზოგადად გეთახვებით 100%-ით, იმიტომ რომ მე არ მესმის კიდევ აი ძველი სიმღერებს ახალ ვერსიებს რომ ამზადებენ და ზუსტად იმ ეხლა არ დავასახელებ რამოდენიმე მომღერალს, მაგრამ ზუსტად იმ მომღერალივით რომ ღერიან. ანუ მე ვერ ხვდები რა სწორობა არის. ის გვიყვარს და შენ თუ იმღერებ მაშინ ძნელია იცი პოპულარული სიმღერის სიმღერა რატომ მაშინ იმაზე უკეთესად უნდა იმღერო სულ სხვა არანჟირებით ბუნებრივია და რომ მიიქციო ყურადღება და ხალხმა თქვას დედა ხედავ რა გადასარევად მღერის ესა მაგრამ თუ ნაკლებად იმღერებ შენ მოგეჭრება თავი ხო არა და მე აზრსაც ვერ ხვდები სხვა მომღერალს რატომ მიბაძო ანუ ჯობია შენ ნიშა კონდეს რასაკვირველია შენი გემოვნებით უნდა გააკეთო და აი უნდა იმღერო იმაზე 1000-ჯერ უკეთესად მაშინ თუ გინდა რომ მოგაქციონ ყურადღება ხო მაგრამ მე ახლა ისეთ ლეგენდა ხალხს გულისხმობდი რომ შეუძლებელია
ხო, რასაკვირველია. ვაი, იმიტომ რომ ის გვახსოვს, ის გვიყვარს. აი, ისა, Smiley ის რომ არის სიმღერა, Charlie Chaplin-ის სიმღერა, მე ვისმენ Nat King Cole-ის შესრულებით და მოვისმინე Michael Jackson-ის სხვა არანჟირებით. Origeniosi. Mara ის Michael Jackson-ი არის. Და ეს არის Nat King Cole, ეს არის ორი ლეგენდა მსოფლიო. ერთმანეთზე უკეთესები. ერთმანეთზე, ესე იგი, ხან იმას ვისმენ, ხან ამის შესრულებით ვისმენ, როგორი არანჟირება აქვს Michael Jackson-ს, ნუ არ ვიცი რა. ხო, ნუ ახლა ცოტა რთული არ შევედა. მაშინ უნდა იყოს ასეთი მაღალი რანგისა. ცოტა რთულია ახლა. ხო, მაგრამ ამიტომ აი როგორც ჯობია საკუთარი გაგაჩნდეს. ეს ჩემი სურვილია და თუ გაითვალისწინებენ, მოიგებენ. კი, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მომღერალი გონია საკუთარი თავი, მაგრამ საერთო შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება მომღერლობდეს 10 წლის განმავლობაში, მაგრამ საკუთარი სიმღერა არ გააჩნდეს და მე ვფიქრობ ეგ არ არის. თაკო, ძალიან მე არაერთხელ მითქვამს, რომ მომღერლობა როგორი ძნელი პროფესია. აი ხა მე ძირითადად კომპოზიტორი ვარ და რომელიმე სიმღერას თქვათ, რაც შეიძლება რომ მომერგოს, ვიმღერებ, მაგრამ თქვათ 1-3-4 სიმღერას რო სახში ვმღერი ვარ ცოცხლა და რაღაცა მე რაღაცა ისე ვიხარჯები და მე ჩემ თავს ვეუბნები, ხა წარმოგიდგენია რა ძნელი პროფესია ეს მომღერლობა, ესე იგი ცოცხლა თიმღერო 3-4 სიმღერა ვიმღერა და ჭკუაზე აღარ ვარ მეთქი და როგორ ატარებენ სოლო კონცერტებს თავიდან ბოლომდე, ფიზიკურად უნდა იყოს ძალიან ძლიერი. და თანაც როცა გადიხარ და როცა გადიხარ ორკესტრთან თქვათ ცოცხლად მღერი ხარ სცენაზე და ამდენი აუდიტორია და ამდენი ხალხი გიყურებს, იქ ცოცხლად რომ მღერი ხარ, იქ არავინ არ გიშველის. არავინ არ გიშველის, შენ გახარ და უნდა იმღერო. ან ახვალ ზევით და ხალხი ტარს და გიკრავს და გახდები უკვე საყვარელი მომღერალი და ხელოვანი და არტისტი, ან ის სცენა გაგანადგურებს. ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ძალიან. სერიოზულად ვამბობ ამას, ძალიან სერიოზულად. თუმცა ჩვენთან მაინც ნაკლებად იმართება მსგავსი ღონისძიებები, თუმცა არის და კარგია რომ აი ახლა მიხარია რომ ბევრი ქართული კულტურა გადის უცხოეთში, გინდ მხატვრობა, გინდ ხალხური და მინდა რომ პოპ შემსრულებლები, აი ვისი იმედით შეიძლება რომ ქონდეს უცხოეთში, ჯერ ერთი გარდა იმისა რომ ემიგრანტები არიან, მინდა რომ ჩვენი ხელოვნება უცხოელებმაც მოისმინონ. აბა რა. აუცილებლად ქართული მუსიკა მოისმინონ უცხოელებმა. კაცო, ლაღიძის თბილისო თემამ სოფლიო მოისმინა და გადაირია და სხვადასხვა ენებზე ინტერესებოდა და ჩვენ აი მინდა რომ ჩვენი პოპულარული მუსიკა და შემსრულებლები გავიდნენ უცხოეთში. რასაკვირ, რაც უკვე კლასიკად იქცა. კი, ბატონო. კი. და მინდა რომ ყველაფერი ჩვენს რომ ვიაროთ საზღვარგარეთ კონცერტებით და ვაზიაროთ უცხოელებით და ქართულებით ბუნებრივია. ქართული. თუ კი არ გაგუშვებენ და არ მოგცემენ საშუალებას, იქ ხო არის ბევრი, ევროპაშიც, ამერიკაშიც ხო საელჩოები არის. ხო შეიძლება რომ აი თქვათ ქართული დღე კულტურის დღები ჩატარდეს და აირჩეს მუსიკოსები და პერიოდულად ვიმოგზაუროთ და კარგი საქმე ვაკეთოთ. კი, ნამდვილად კარგი იქნება, თუ კი გალაზიარებთ ამ პოპულარიზაციას დიდ რამდენს ვაფარებთ. მოდი დავაპრემიეროთ სიმღერა და ძალიან დიდი მადლობა ჩვენ თამობზანებისთვის. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა თაკოს შენ. მე მინდა ბევრი წარმატებები გესურვოთ და იმდენ წყალი დავლიერო დავითვირე. და ესე იგი, ის რომ თქვენი შემოქმედება იყოს და ის რომ ბევრი სიმღერები დაიწეროს, თქვენ სულ უნდა იყოს შეყვარებული და იმედი მაქვს ასე იქნება და გაგვახარებთ თქვენი სიახლეებით და საინტერესო პროექტებით. დაგემშვიდობებით და გავაჟღეროთ კიდევ ერთი ახალი სიმღერა ჩვენს ეთერში, ანუ საერთო ჯამში ჩვენი გადაცემის ფარგლებში დღეს გავაჟღერებთ ორ სიმღერას ჯუმბერ ამანათაშვილის შესრულებით და მადლობა კიდევ ერთხელ სიახლეებისთვის, ლამაზი სიმღერებისთვის და კიდევ ერთხელ წარმატებები თქვენ. მადლობა.